მოგესალმებით მეგობრებო, სტაბილურის და ეს არის საინვესტიციო კაპიტალის მიზანი, რომ ის ადამიანები, ვინ ჩვენთან მოვიდნენ, დააბანდეს, მცირე დაბანდება განახორციელოს, გრძელვადიან პერსპექტივაში საშუალო წლიური მონგებიანობა მათი იქნება 20 და მეტი პროცენტი, ეს არის ჩვენი მოლოდინი და ჩვენი სურვილი და ექნებათ სტაბილურის და უდიდესი ალბათობით ეს ჩვენი სტრატეგიაა, ზუსტად ამის მიხედვით ვახორციელებთ ინვესტიციას, ვყიდულობთ დაბალრისკიან აქციებს, რომლებსაც საკმაოდ ღირსეული მოგების შესაძლებლობა აქვს. დღემდე ეს რისკი დასარგებელი ძალიან საკამათო თემაა. ახლა პირადად მე თუ მკითხავთ და ჩვენი სტრატეგიის მიხედვით ბოლო 13-14 წლის ჩემი პრაქტიკული გამოცდილების მიხედვით თუ ვიმსჯელებ და ჩემი ხედვების, ჩემი დაკვირვების შესაძლებელია ისეთი ინვესტიციების განხორციელება, სადაც რისკები შეიძლება ბევრად დაბალი იყოს ჩვენთვის და შედარებით მეტი მონგებიანი ვიდრე ბევრი სხვისთვის. ანუ ინვესტიცია მაქვს ხედველობაში, რადგან როდესაც ადამიანს აქვს ცოდნა, როდესაც აქვს გამოცდილება, როდესაც იცის ზუსტად რა კომპანიის აქციები უნდა შეერჩიოს, როდესაც არ მიედმოედება, როდესაც ქმნის რაღაც დონეზე დაბალანსებულ პორტფელს, არ ფიქრობ, რომ ეს აუცილებელი არის ძალიან ღრმად დივერსიფიცირებული, რადგან ჩვენ საკმაოდ კონცენტრირებული პორტფელი გვაქვს. ვიდულობთ რამოდენიმე კომპანიის აქცია და კონცენტრაციას ვაკეთებთ, რომ ეს აქციები უდიდესი ალბათობით იქნება საკმაოდ მზარდი. რისკებს აქვს აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი დაკავებული ჩვენს ხედვებში, რომ რისკები უნდა იყოს საკმაოდ დაბალი. ჩვენ უნდა ვიყოთ უდიდესი ალბათობით დარწმუნებული, რომ ეს პორტფელი გაიზრდება, აი ამის 95-99% ალბათობით. შესაძლოა მთლიანი პორტფელში აღმოჩნდეს რამოდენიმე კომპანია, როდესაც ისე ვერ გაიზარდა, როგორც სხვა დანარჩენი, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ამ კომპანიებს არ ექნებათ მომავალში გრძელვადიან პერსპექტივაში თუნდაც ზრდის შესაძლებლობა და არ გაიზრდებიან. ახლა ყველა ერთდროულად არ იზრდება, შესაძლოა პირობითად ავიღოთ 12 კომპანიიდან, შესაძლოა 10 გაიზარდოს და 2-მა თქვათ ესეთ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში განაგრძოს შედეგის ჩვენება, ხო? აი ეს დაახლოებით ჰორიზონტალური და ზოგიერთი ძალიან გაიზარდოს, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ შესაძლოა ის მაღალი მზარდი აქციები გაჩერდნენ, კონსოლიდაციის გაკეთება დაიწყონ და ის ჩამორჩენილი, ასე ვთქვათ, აქციები, რომლებიც აი მაგალითად 2 აქცია ვერ ისა დაეწიოს და მშვენიერი შედეგი აჩვენოს. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ვაბალანსებთ და ამიტომ ვცდილობთ, რომ რაღაც დონეზე დივერსიფიცირება გავაკეთოთ, რომ სხვადასხვა ინდუსტრიები, როდესაც ეკონომია აძლევს, ეკონომიკის ბიზნეს ციკლები აძლევს აყენებს იმ პოზიციებში კომპანიებს, რომ ზოგიერთი კომპანიისთვის არის ძალიან კარგი პერიოდი, ზოგიერთთვის შეიძლება არ იყოს თლად გადასარევი. ჩვენი პორტფელისთვის ვცდილობთ, რომ ძირითადი ნაწილისთვის იყოს მუდმივად ზარდი და სტაბილური, მაგრამ ზოგიერთისთვის შესაძლოა რაღაც პერიოდულად აისახოს ფასში ის ფუნდამენტალური მონაცემები და ის ჩვენი ხედვები და მოლოდინი, რაც ჰქონდა. ამ ხედველობაში მაგ შეიძლება სწრაფად გაიზარდოს, ზოგიერთი ვერ გაიზარდოს სწრაფად, თუმცა ზრდა გვინდა რომ იყოს საკმაოდ სტაბილური. ჩვენ არ მოგწონს და არ ფიქრობ, რომ არის მიმზიდველი, როდესაც განახორციელებენ ინვესტიციას და უზარმაზარ მოგებას ელოდებიან და შესაძლოა რამოდენიმე წელი ვერ მიიღონ, ან საერთოდ ვერ მიიღონ ეს მოგება ბევრი რისკს და სარგებელს, ანუ რისკზე თუ მიდიან, ფიქრობენ, რომ შესაბამისი სარგებელი უნდა მიიღონ, მაგრამ ხშირად ხდება, რომ შესაძლოა რისკზე წახვიდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ამას მოყვება სარგებელი. რისკი და სარგებელი ესე ლამაზად დაბალანსებული არ არის.
ვისთვის, აი კიდევ დაუბრუნდები იმას, ვისთვის რა არის რისკი, ვისთვის რა არის სხვა რისკი კიდევ. ანუ არსებობს რამოდენიმე ინდუსტრია, როგორც იცით, ხო ზოგიერთ ინდუსტრიაში თუ ძალიან კარგად ერკვევი შესაძლოა ეს იყოს შენთვის დაბალ რისკიანი საინვესტიციო შესაძლებლობა და ზოგიერთი ადამიანისთვის თუ სხვადასხვა პერიოდებში იყიდა პერიოდში და სხვადასხვა აქცია იყიდა ის აქციები, რომლებიც არ არის ჩვენი ხედვით წარმატებული, შესაძლოა ვერ მიიღოს ეს შესაძლებლობა. ნებისმიერი ინდუსტრია შეიძლება იყოს ლიდერები, ნებისმიერი ინდუსტრია შეიძლება იყვნენ მაჩანჩალები, ხო? ამიტომ ჩვენი ასეთი სტაბილური ზრდის მოლოდინი გვაქვს და ვიზრდებით, გვინდა რომ ჩვენმა პარტნიორებმა დაინახონ, რომ ჩვენ ძალზედ ზრუნავ და შედეგებს ვახდით, ეს არის მთელი მოგება ხო საბოლოოდ მონგებიანობაში უნდა აისახოს ჩვენი ეს ზრუნვა და მონდომება და შრომა. იმიტომ დღესდღეობით როგორც მივდივართ, უმაგრესი სტრატეგიით მივდივართ, აი ანალოგი ბევრს არ აქვს გავსი ანალოგი, ჩვენი სტრატეგია ერთ-ერთი შეუჩერებელი და მზარდი, აი დარწმუნდებით რამოდენიმე წელში ჩვენი საინვესტიციო კაპიტალი როგორ გაიზრდება, უდიდესი ალბათობით ასეც ხდება და რადგან ვარჩევთ ვაანალიზებთ, დავიწყოთ იქიდან რომ კომპანიებს ვაანალიზებთ ძალიან კარგად. ეს ანალიზი მოიცავს კომპანიის მდგომარეობას, ანუ გრძელვადიან ბიზნესის აზრიანობას, ანუ რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად კარგი ბიზნესია, ასე ვთქვათ. კონკურენციას უნდა ვიცოდეთ თავიდან ბოლომდე. კონკურენცია, substitution-ი რა არის და ასე შემდეგ, ანუ ვინ შეიძლება იყოს კონკურენტი, ამ პროდუქტის კონკურენტი, შეიძლება სხვა ინდუსტრიებიდანაც რაღაცნაირად შეიქმნას, რომ ხელი შეუშალოს იმ კომპანიების პროდუქტების ასე ვთქვათ, გაყიდვების დას, ან მონგებიანობას, ხო? ანუ ჩვენ ვიცოდეთ კონკურენცია რა არის, უნდა ხვდებოდეთ რა არის კონკურენცია, ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს. აგრეთვე მენეჯმენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ვინ მარტივად გეტყვი და არსებობენ ადამიანები, ვის დაფუძნებულიცა ისინი უფრო კარგად მუშაობენ თავის კომპანიაში, ვიდრე ვისაც დაიქირავებენ და უფრო ხო ხდებით, ანუ ვინ შექმნა ეს კომპანია და გაზარდა, დიდი ალბათობით ის უფრო კარგად გააგრძელებს მართვას გრძელვადიან პერსპექტივაში, ვიდრე ვიღაცას ვიზა დაიქირავენ და ფულის გამო მოვიდა, ფულის გადაუხდიან და მაგის გამო აი რაღაც დონეზე ამასაც ვაქცევთ ყურადღებას, თუმცა არსებობს პროდუქტები, როგორი მენეჯმენტიც არ უნდა მოვიდეს, მაინც კარგ შედეგს იძლევა. ეხლა მე არ მომხდელობაში ცუდი მენეჯმენტი, რადგან პროდუქტები არის მოთხოვნადი, უნიკალური და განსაკუთრებით გამორჩეული პროდუქტები. მის მიხედვითაც ვაანალიზებთ უნიკალურობის მიხედვით მენეჯმენტზე ვისაუბრე, ანალიზი, მთლიანი ანალიზი უნდა თავიდან ბოლომდე გაკეთებული იქონდეს, ხარისხობრივიც და რაოდენობრივი და გვესმოდეს ძალიან კარგად რა არის ამ კომპანიის რისკი, ხო, და რა არის ამ კომპანიის თავიდან ბოლომდე რეჟიმიდან და აი ყველაფერი აბსოლუტურად მარჟები, ყველაფერი უნდა გავიაროთ, დეტალურად უნდა გვესმოდეს რა არის ეს კომპანია, გაანალიზებული და ძალიან კარგად და ბოლოს შეფასებული, უნდა ვიცოდეთ ამისი რეალური ფასი რა არის. პრინციპი value, ანუ ფუნდამენტალური ღირებულება. ჩვენ ჩარჩოებში უნდა ჯდებოდეს რაღაც ფასი, რის მიხედვითაც ჩვენ საზღვაოდ ვიყიდოთ თუ არა ესეთვე ეს კომპანია. ანუ თუ ჩვენ ხვდებით რომ ამ კომპანიის რეალური ღირებულება არის ბევრად დიდი, ვიდრე ბაზარზე არსებული ფასით არის ეს წარმოდგენილი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვყიდულობთ ასეთ აქციებს და ვაჩერებთ. მე ახლა ესე ვთქვათ, არ მიყვარს ეს ყიდვა, გაყიდვა, რა დიდი ექსპერტები წარმომიდგებიან ხოლმე. თავს ვითომ იციან ამდენი მილიონობით სვლადის პირობებში, როდის უნდა იყიდონ, როდის უნდა გაყიდონ. მე ვაანალიზებ, ვაფასებ ბიზნესის, ანუ როგორც ბიზნესმენი ესე ვუდგები და არა როგორც სპეკულიანტი ან რაღაც აქცია. აქცია ბევრისთვის არის რაღაც ეს ვირტუალური, ჩემთვის ბიზნესია. თუ ბიზნესი არ ვარგა, აქციაც ვერ ივარგებს. საბოლოოდ თუ ბიზნესი ძალიან კარგია, აქციის ფასიც ეს აისახება. აი ასე იფიქრეთ.
Warren Buffett-ს აქვს მეთქომი რომ მე ვარ კარგი ინვესტორი, იმიტომ რომ ვარ ბიზნესმენი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია აქციას სხვა ზუსტად ასეთი შეხედვა. მე ისეთ კომპანიებს და ისეთ ინდუსტრიებს ვანალიზებ, რაც რაღაც დონეზე მესმის. რაც არ მესმის, ხეს სარკვიდებ. ანუ რანაირად უნდა მივხვდე გრძელვადაში როგორი შედეგი ექნება ამ ბიზნესს, რომ ეს აისახოს აქციის ფასზე. აი, ამაზე ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები. ანუ ფასს ვადგენთ და შემდეგ უკვე ველოდებით. მოლოდინი არის საკმაოდ კარგი. ახლა თუ ხვდებით რომ fair value-ზეა მაინც არ ვჩქარობთ, შეიძლება რაღაც პატარა ფურშენებით გავაკეთოთ პატარა ტრანზაქციები, თუმცა ჩვენ ველოდებით იმ კონკრეტულ მოდელს, როდესაც ვფიქრობთ, აი ძალიან კაი შესაძლებლობა. ახლა 2020 წლის ამ პანდემიის პირობებში ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო საერთოდ სოფლიოში და დღესაც დავუპოსტე პანდემიის რისკების მიხედვით გამოწვეული შესაძლებლობა პანიკის და იმ ადამიანებმა, ვინც განახორციელეს ინვესტიცია და ესეთი ფსიქოლოგიური მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ემოციების კონტროლი თუ შეგიძლია კარგად, ხომ ძალიან გადგება ეს არა მხოლოდ ყიდვისას, აგრეთვე შენარჩუნებისას და გაყიდვისას. ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ საინვესტიციო კაპიტალი უბრალოდ ისეთ აქციებში ვაბანდებთ, ისეთ კომპანიებში ვაბანდებთ, ხო გრძელვადაში იქნებიან შეუჩერებელი. ეს რაღაც სასპეკულაციო კი არ არის, ეს გაიზრდება და ის პატარა მოიმატებს ის არა, ეს იქნება უმაგრესი შესაძლებლობა. დღემდე ასე მივდივართ, ახტოვანებული არიან ჩვენი პარტნიორები და ასე გრძელდება. Პირიქით ვაუმჯობესებთ, მინდა გითხრათ, დაახლოებით 40,000 საათი მაქვს უკვე დახარჯული, ასე ვთქვათ, მიძღვნილი საინვესტიციო სფეროსთვის და თავიდან ბოლომდე ვარ კონცენტრირებული, რომ ემოციები ვაკონტროლო, საუკეთესო შესაძლებლობები მივიღოთ. არა მხოლოდ გაანალიზებით ემოციებს არ ვყო და ეხლა არ ვიჩქარო ამის ყიდვა, არ ვიჩქარო ამის გაყიდვა. არ უსმინო არავის აბსოლუტურად დავიწყებულია. აბსოლუტურად ჩემთვის ფასი არ აქვს არავის აზრს. პირდაპირ გეტყვით. აი აბსოლუტურად გინდა ულაპარაკიათ, გინდა რა ამ ადამიანს. რაც გინდა, აი იცკავ-όν ძალიან ბევრმა, ეს მოხდება, ის მოხდება. გარტყმაში არ არიან თქვენ თუ თქვენ თვითონ ინდივიდუალურად არ შეგიძლიათ გადაწყვეტილების მიღება, რომ აი მე ფიქრობ ამას და რატო? ჩამოწერე, რატო ფიქრობ? დადებითი უარყოფითი მხარეები. თუ ეს მხარეები არ ჩამოწერე და არ ხარ დარწმუნებული, რომ აი ამას აქვს ლოგიკა, საფუძველი, ხო, reasonable, რაღაც აზრიანი უნდა იყოს ეს ყველაფერი, აზრიდან გამომდინარეობს. სტატისტიკაც კი აი თუნდაც სტატისტიკურ რაღაც აზრიდან უნდა გამომდინარეობს, ლოგიკური აზრიდან უნდა გამომდინარეობს, თუ გინდათ რომ საბოლოოდ დარწმუნდეთ, რომ ეს ციფრების და ეს ტრენდები და რაღაც არ არის ასე ვთქვათ მოჩვენებითი ყალბიან რაღაც, უნდა აზრი გქონდეს ყველაფერს. საინვესტიციაში რო გაკეთეთ, ახლა ბევრი მირეკავს ზურა რას ფიქრობ ამ აქციაზე ვიყიდო. თქვენ თუ ახლა ის აპირებთ რომ მაგათად მე შეიძლება კი გაგცემთ პასუხს, ვიყიდოთ არ იყიდოთ, მაგრამ შეიძლება ის სფერო მოხდეს რაც არ მესმის მაინც კარგად, ხო? და იმაში ვერ გაგცემთ პასუხს. ან თქვენ თუ სულ იქნები დამოკიდებული მოკლედ სხვაზე რომ თქვენ მეიღოთ, ვერსოდეს კარგ შედეგს ვერ მიიღებთ. აი პირობას გაძლევთ, მოგბეზდებათ, წააგებთ თან რაღაც და თუ ძალიან გიყვარს ისედაც უნდა იცოდეთ თქვენი სფერო ძალიან კარგად და უნდა დრო მიუძღვა. თუ დროს მიძღვნა გეზარებათ, ესე იგი არ არის თქვენი სფერო და ფულის გამო თუ აკეთებთ, კიდე შედეგს ვერ მიიღებთ. წადეთ სხვა რამე აკეთეთ, გირჩევნიათ. ამიტომ საინვესტიციო კაპიტალში ვინ ჩვენთან მოდიან, ეს ის მიდგომაა ჩვენი, რაც არის უმაღლეს დონეზე აყვანილ პროფესიონალიზმიდან გამომდინარეობს. ჩვენ ვყიდულობთ ძალიან მაგარ ამერიკული კომპანიების აქციებს და ვქნით პორტფელს, სადაც ჩვენი პარტნიორები აბანდებენ და იღებენ მაგარ შედეგებს. ჩვენ ხარჯები ძალიან თითქმის არ გვაქვს, ხო, ძალიან დაბალი. ანუ მთელი ფინანსური რესურსი მიმართულია, რომ პარტნიორების კაპიტალი გაიზარდოს. აქ ცოტა სხვანაირი მიდგომა არის. პარტნიორების კაპიტალი უნდა გაიზარდოს და უნდა თქვან პარტნიორებმა, რომ ეს ის ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო, სადაც მათ განახორციელეს ინვესტიცია. ასე არ არის რაღაც ჩემ თავზე პარტნიორების კაპიტალის და არის პირველი პრიორიტეტი და სამუდამოდ ესე იქნება. ეს უბრალოდ სურვილია ძალიან დიდი და პროფესიონალიზმიდან გამომდინარეობს, თუნდაც ეს და არ ვფიქრობ. ის
ადამიანები ვინც მოდიან და ვინც განახორციელებს ჩვენთან დაბანდება, ჩემი აკვიატებაა რომ მათი კაპიტალი უნდა მიმართოს საუკეთესო შესაძლებლობებში, რათა პარტნიორებმა მიიღონ უმაგრესი შედეგი. ეს არის აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე ჩემი მიზანი. ასე განვაგრძობ და ასე იქნება. შეუჩერებელი იქნება ეს პორტფელი. აი, უბრალოდ გაიზრდება, ნელ-ნელა იზრდება მოთხოვნაც, ხალხი მოდიან ძალიან ინტერესდებიან, იმიტომ ხვდებიან, რომ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობა, ხა 20 და მეტი პროცენტი ჩვენი მოლოდინი რო არის, ხბერმა შევა, რანაირად მიაღწევ. გადასარევად შეიძლება ამის მიღწევა თუ ძალიან კარგად ისრომებ, საშინაო დავალება შეასრულებ, იზრუნებ, შეიძლება ამის გაკეთება. არაფერია შეუძლებელი. მე არ ვამბობ რაღაც 50-100%-ები დაიწყებენ ხომ ეს საშუალო გრძელვადიან ბიზნეს ციკლებში შეუძლებელია ხა. თუ გახარ პატარა თანხი და ტრეიდერობას არ ვიცი თუ ვინმე ამას მოახერხებს, მაგრამ როგორც წესი მე მინახია რომ უმეტესი ტრეიდერები საბოლოოდ აგებენ, ან ვერაფერს ვერ იგებენ. ჩვენი სტრატეგიით კიდე უდიდესი ალბათობით ჩვენი მოლოდინია 20 და მეტი პროცენტი წლიური მონგებიანობა გრძელვადიანი საშუალო ბიზნეს ციკლებიდან საშუალო წლიური მონგებიანობა მაქვს ხედულობაში და არა ყოველ წელს ესეთი ლამაზი ყოხდა 20. ხო, შესაძლოა ზოგიერთ წელში 5 იყოს და ზოგიერთ წელს შეიძლება 40 იყოს, ხო, ზოგიერთ წელში 25. გაჩნია წელს ჩვენი მთავარი მიზანი არის სწორედ შევარჩიოთ აქციები და სწორი ინვესტიციები განვახორციელოთ და შემდეგ ეს ფასზე ეს შერჩეული უმაგრესი კომპანიების აქციები ფასზე ეს ფუნდამენტალები ამ კონკრეტული კომპანიების აუცილებლად აისახება. ესე ვისაც ჯერა რომ აქცია არის მხოლოდ ვირტუალური და ერთი მოვიდა და მეუბნება, მე უძრავი ქონება, უძრავი ქონება შეხედეთ დღეს ამ მდგომარეობაში. უძრავი ქონებაში მიწოდება იზრდება და ქირა მცირდება. ეს უკვე დიდი ხნის ტრენდი არის და ესე გაგრძელდება. ხა ამერიკაში დაახლოებით მე როგორც მახსოვს 2%-ია ხოლმე ნიუ-იორკში ამონაკები წლიური 2%. წარმოგიდგენიათ 2% რო გაქვს რაღაცა მილიონი ღირს თვითონ ეს შენობა, ხო, ბინა მაგალითად და 20,000 იღებს მხოლოდ დამფუძნებელი, ესა მყიდველი, ხო? პატრონი ვინც არის, ვინც აქირავებს. ლენდლორდი. ამიტომ ეს ჩვენი შესაძლებლობები ცოტა განსხვავებულია. ჩვენ შეგვიძლია სწრაფად განვახორციელოთ, გავყიდოთ აქციები და სწრაფად ვიყიდოთ. ეს ხა უძრავი ქონებას რო ვიყიდი და გონიათ საქართველოში რომ ეს მუდმივი გაქირავების და ხელა მიწოდება შეიძლება იყოს და თუ მოთხოვნა არ არის მაგალითად ხო მაგარი ის არის რა ქვია ამას ხო თავისი ის რა ქვია ამორტიზაცია ხო ეს ყველაფერი ხარჯები თან არის დაკავშირებული ხა ბინა რომელიც არის 20 წლის უფრო ჩემისაც ხარისხით უფრო ცუდია იმიტომ რომ ძველია ვიდრე ახალი აშენებული ბინა ამასაც აქვს ხო ყველაფერს მნიშვნელობა აქვს დაახლოებით საქართველოში 5% ფიქრობ რომ ძალიან ნორმალულია ამუნაგები ამ ეტაპზე და ფიქრობ რომ ეს დინამიკა შეიძლება კიდევ იმიტომ იმხელა მშენებლობებია შეუძლებელია შეინარჩუნო ეს მაგა ვინ უნდა იქირავოს აი მითხარით 2-3-4 ბინები რო აქვს ადამიანები აქირავებენ და გონიათ რომ ეს არის მუდმივი კი შეიძლება რა თქმა უნდა ბინის ფასიც იზრდება რაღაც დონეზე 5-7% ალბათ ხო წლიური საშუალო მაგრამ ეს არის საკმაოდ რთული სამართავია ეს ყველაფერი. ამიტომ ადამიანები ვისაც აქვს ფული, ვისაც უნდათ მცირე დაბანდება თან ჩვენთან ვერ შეედრება ჩვენთან დაბანდება, ჩვენთან არის ძალიან მცირე კაპიტალით შეუძლია დააბანდონ. ახლა ბინაში უნდა გადაიხადონ ბევრი და ხვდებით მე ეს დიონან ქირებს და ზოგი ვერ უხდის და ჩვენთან დააბანდებენ წავილენ მშვენივრად შეუძლია თავისი საქმე აკეთონ იმუშაონ შემოსავალი შეიძლება რამოდენიმე შემოსავლის წყარო აქვს მიიღონ შემოსავალი ხო ჩვენ ვაკეთებთ საუკეთესო საქმეს რომ მათი კაპიტალი გავაიზარდოს ახლა ბევრ შეიძლება სკეპტიკურად შეხედოს და რაღაც ვაიმე და ეს აღანეტა რა ხდება რაც გინდა ივარაუდეთ რაც გინდა იფიქრეთ რაც გინდა ეს ზოგიერთი რაღაც შეთქმულებების და ეს არაფერს აფიქრობ მინდა რომ საქართველოში ის ადამიანები ის მოქალაქეები ჩვენი მოქალაქეები ვინც განახორციელებენ ჩვენთან დაბანდებას მინდა რომ საუკეთესო შედეგი ესა ჩემი აკვიატება აი მინდა რომ ჩვენმა პარტნიორებმა ძალიან ბევრი ფული იშოვონ ესა ჩემი მიზანი ეს ეხლა კი არ ჩამოყოლ მრავალი წელი ეს მიზანი მაქვს და მინდა რომ აი მოვლენ ჩვენთან გვენდები მიიღონ თან საქართველოში არ არის ესეთი შესაძლებლობები
ჩვენ ვაძლევთ ამის შესრულება. უდიდესი ალბათობით ეს მოხდება. უდიდესი ალბათობით. ხა რაღაც შეიძლება რისკები არსებობს, რომ ტრადიციები უდიდესი ალბათობით, რადგან ვიცით ზუსტად სამ უნდა განახორციელოთ ინვესტიცია. თუ დაინტერესდებით ამ მიკავშირებით, მცირე დაბანდებით შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ, მილიონ თქვენ კითხვას გავცემ პასუხს და დარწმუნებული ძალიან მოგეწონებათ. კარგად.